დიდის ვეზირის სურამს, საშინელი ჩაფიქრებული და დაღონებული. მზე კი მხიარულად იყურება, თითქო იცის კაცის მწუხარებაზე, ვითომც არაფერი კავშირი არა აქვს კაცთა ცხოვრებასთან. ვეზირი რომ მივიდა სურამს, იმავე დღეს გასცა ბრძანება, როცა ძირკველი ყოფილიყო სულ ამოყრილი და მოთხრილიყო კიდევ ორ ადლზე. ბრძანება რასაკვირველია მაშინვე აღასრულეს და მეორე დღეს, შემდგომ პარაკლისის გადახდისა, ჩაყარეს ახალი საძირკველი და ამოიყვანეს მიწის პირდაპირ. საქმე მივიდა იქამდინ, როცა ვეზირს უნდა გამოეცხადებინა უკანასკნელი რჩევა მკითხავისა. ძნელია, ოდესმე ვალდებულება უპირატესდა ამა ქვეყნისათა. რა სინანულით დაუტევებდა საწყალი ვეზირი თავის თანამდებობას. ოღონდ კი იმას თუ გამოაცხადებინებდნენ და ნუ გარევდნენ ამ საშინელ საქმეში. მაგრამ რა ჰქნას, მამული არის განსაცდელში. ჩუმად უნდა იყოს გული. სჯობს ერთი მოკვდეს მამულისთვის, სანამ დაიხოცნენ ათასნი. სურამისა ციხეო, სურვილითა გნახეო, ჩემი ზურაბ მანდარი, კარგად შემინახეო. დანიელ ჭონქაძე, სურამის ციხე, 1859 წელი. მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი თავაძე, ვინ ჩემს YouTube აქვს თვალს ადევნებთ, უკვე მიცნობთ სერიათა ციკლიდან დაკარგული დიდებული მესხეთი. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ახალი პროექტი, რომელიც რა თქმა უნდა იარსებებს მესხეთის სერიების პარალელურად სახელწოდებით ისტორიული ეპიზოდები ქართლიდან. შესაბამისად ამ პროექტის პირველ სერიად მინდა გიჩვენოთ ის ადგილი, სადაც მე დავიბადე და ბავშვობის გარკვეული წლები გავატარე. მისი სახელია სურამი, ხოლო იმ დიდ ისტორიას, რომელიც ქართლის ამ დასახლებას გააჩნია, თქვენ უშუალოდ სიუჟეტიდან იხილოთ. წავედით. ხოლო კვალადალის წყლის დასავლეთით არის წყალი სურამისა. გამოდის ლიხის მთას, მიერთვის ჩრდილო და მტკვარს ოსიაურ ზეით. აქ არის ჭალა სურამისა, მტკვრის კიდესა, დაღალულიდან შოლამდე. ოსიაურ ზეით ხაშურს ერთვის სურამის წყალს ქემერტის წყალი აღმოსავლიდან. გამოსდის ლიხის მთას. ამ ხევის შესართავის დასავლით, შინდარას დასავლით, არის სურამი, მცირე ქალაქი. მოსახლენი არიან ქართველნი, სომეხნი, ებრაელნი. არის საშუალს ციხე მაღალსა, კლდესა ზედა მტკიცე. ეს გახლავთ ნაწყვეტი მე-18 საუკუნეში მოღვაწე ქართველი გეოგრაფისა და ისტორიკოსის ვახუშტი ბატონიშვილის თხზულებიდან აღწერა სამეფოსა საქართველოსა. გარდა იმისა, რომ ზემოთ ხსენებულიდან ვიგებთ სურამის როგორც დასახლების გეოგრაფიულ მდებარეობას, ასევე ვახუშტი ბაგრატიონი წარმოდგენას გვიქმნის იმ დროისათვის ამალაგზე მაცხოვრებელ ხალხთა რაობაზე და იმაზეც, რომ მე-18 საუკუნეში აქაურობა ჯერ კიდევ ინარჩუნებდა მართალია მცირე, მაგრამ მაინც ქალაქის სტატუსს. აქვე გეტყვით იმასაც, რომ სურამი საუკუნეთა განმავლობაში საკმაოდ ღრმა ისტორიული წარსულიდან მოყოლებული წარმოადგენდა ქართლის უმთავრეს ქალაქთაგან ერთ-ერთს. სურამის საფორტიფიკაციო ნაგებობისა და მასში დღემდე არსებულ ქართულ ქრისტიანულ ხუროთმოძღვრულ ძეგლთა კადრების ფონზე მე თქვენ ქრონოლოგიური თანმიმდევრობით გიამბობთ ყველა იმ მოვლენასა თუ პროცესზე, რომელიც აქ ვითარდებოდა და რაც ამავდროულად უზრუნველყოფდა მის როგორც დასახლების როლს საქართველოს ისტორიულ წარსულში. გადავინაცვლოთ ათასწლეულებით უკან, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6, მე-4 საუკუნეებში. იმჟამინდელ მსოფლიოში დომინანტ სახელმწიფოს წარმოადგენს სპარსეთის იმპერია, რომლის მმართველებიც იყვნენ აქემენიდების სამეფო ოჯახის წარმომადგენლები. დღევანდელი ირანის ტერიტორიაზე ჩამოყალიბებული სპარსეთის იმპერია წარმოადგენდა უძლიერეს სამეფოს წინა აზიაში. რა თქმა უნდა, სპარსეთის იმპერიის მიერ დაპყრობილ ტერიტორიებში ქართული მიწებიც მოიაზრებოდნენ, რომელთაგან დასავლეთ ნაწილში არსებობდა კოლხეთის სამეფო, ხოლო აღმოსავლეთით მოგვიანებით ამავე აქემენით და დასუსტების შემდეგ შეიქმნა ქართლის, იგივე იბერიის სამეფო. იმ დროისათვის მთელ იმპერიის ფარგლებში გავრცელებული იყო სპარსული ფულის ერთეული, ეგრეთ წოდებული აქემენიდური ვერცხლის მონეტა სიკლა. ამ კუთხით ყველაზე საინტერესოს წარმოადგენს ის ფაქტი, რომ კავკასიაში განხორციელებული არქეოლოგიური სამუშაოებისას აღნიშნული ვერცხლის მონეტა სიკლა მხოლოდ სომხეთში, ერევანსა და საქართველოში, სურამში იქნა აღმოჩენილი. ამ ფაქტის ერთადერთ ზუსტ ახსნას წარმოადგენს ის, რომ როგორც ერევანი, ისევე სურამი აქემენით და ბატონობისას ორივე წარმოადგენდნენ ისეთ ადგილებს, სადაც მიმდინარეობდა გაცხოველებული აღებ-მიცემულობა, ანუ ვაჭრობა. ხოლო ადგილები, სადაც მსგავსი სახის ეკონომიკური პროცესები აქტიურად არსებობდა, უზრუნველყოფდა მათ ქალაქებად ჩამოყალიბებას. ასე ამგვარად, თავისუფლად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნიდან სურამი უკვე წარმოადგენდა ქალაქის ტიპის დასახლებას. მით უმეტეს, რომ ამ პროცესს კიდევ უფრო ხელს უწყობდა მისი მდებარეობაც. რამე თუ იგი გაშენებული იყო აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს დამაკავშირებელ ლიხის ქედზე გადამავალ გზაზე.
ქრისტეშობამდე პერიოდში, კერძოდ კი ძველი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში, სურამს ასევე ასახელებს ბერძენი ისტორიკოსი და გეოგრაფი სტრაბონი. მეცნიერი მის თანამემამულეთა მიერ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნეში განხორციელებული ექსპედიციის ჩანაწერებზე დაყრდნობით, სურამს მოისაზრებს ინდოეთიდან წამოსული საქონლის ეგრეთ წოდებულ საწყობად, საიდანაც შემდგომ ხდებოდა ამ საქონლის გადატანა დასავლეთში, ანუ კოლხეთის სამეფოს ქალაქ ფაზისში. ასევე სტრაბონი წერდა ეგრეთ წოდებულ პირიქითა სავაჭრო მარშრუტზეც, რომლის მიხედვითაც იმჟამინდელი ფასისის, ანუ დღევანდელი რიონის შესართავიდან 7-8 ვერსის მანძილზე თავისუფლად დადიოდნენ სავაჭრო ნავები. შემდეგ საქონელი ხმელეთით გადაჰქონდათ სურამამდე და იქიდან მტკვრით კასპიის ზღვამდე. სტრაბონის შემდგომ ამავე სავაჭრო გზის გამტარა და ამ ეკონომიკური პროცესების უშუალო მონაწილედ ასახელებს სურამს ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში რომაელი ბუნებისმეტყველი და ფილოსოფოსი გაიუს პლინიუს სეკუნდუსი. ასე ამგვარად სტრაბონისა და პლინიუსის ცნობებზე დაყრდნობით თამამად შეგვიძლია მოვისაზროთ სურამი როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი რგოლი იმ ჯაჭვისა, რომელიც წარმოადგენდა საერთაშორისო სავაჭრო გზას წამოსულს ინდოეთიდან საქართველოს ცენტრალურ პუნქტზე გავლით გაგზავნილს ქვეყნის დასავლეთ სანაპირო ქალაქ ფაზისის მიმართულებით, საიდანაც საქონელი შავი ზღვის გავლით ხმელთაშუა ზღვის საპორტო ქალაქებამდე მიდიოდა, ან პირიქით ამ უკანასკნელთაგან ინდოეთისაკენ. ზემოთ ხსენებულ ანტიკურ წყაროთა მიხედვით, ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ სურამი ადგილი, რომელიც ჯერ კიდევ ქრისტეშობამდე პერიოდიდან წარმოადგენდა როგორც სავაჭრო ქარავანთა გამტარს, ასევე უშუალოდ იმ დროინდელ აღებ-მიცემობის პროცესებში ჩართულ დასახლებას, აუცილებლად იქნებოდა საჭიროება იმისა, რომ აქ განვითარებულ ეკონომიკურ საქმიანობათა უსაფრთხოების გარანტად ქონოდა სიმტკიცის ელემენტების შემცველი და თავდაცვითი ფუნქციის მატარებელი სიმაგრე. ასევე ქვეყნის შუაგულში მყოფი დასახლება, რომელზეც გადიოდა აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელი უმთავრესი გზა, აუცილებლად უნდა ყოფილიყო აღჭურვილი ციხესიმაგრით. თუ ჩვენამდე მოღწეულ ქართულ ისტორიულ წყაროებს გადავხედავთ, სურამში ასეთი საფორტიფიკაციო ნაგებობის აშენების პერიოდად მიიჩნევენ მე-12-მე-13 საუკუნეებს. ფიქრობ, სწორი ის იქნება თუ ვიტყვით, რომ ამ პერიოდისათვის არათუ აშენდა სურამის ციხე, არამედ შესაძლოა უკვე არსებული და მოძველებული განახლდა ან გადაკეთდა, რაც თავის მხრივ მოისაზრებს მისი მასშტაბების გაზრდას და განვითარებული შუა საუკუნეების თავდაცვითი ნაგებობის შესაბამის სტანდარტებში მოყვანას. წინააღმდეგ შემთხვევაში დაუჯერებელია ადგილი, რომელიც ქრისტეშობამდე ჯერ კიდევ რამოდენიმე საუკუნით ადრე ჩართული იყო სავაჭრო პროცესებში და ეს ყველაფერი უწყვეტად საუკუნეთა განმავლობაში მიმდინარეობდა, ყოფილიყო დაუცველი თავდაცვითი ფუნქციის მქონე ციხის გარეშე. გარდა უსაფრთხოებისა, მსგავსი ფუნქციის ქალაქებსა თუ დაბებში ციხესიმაგრეები ასევე ითავსებდნენ საბაჟოს დანიშნულებასაც და სწორედ სავაჭრო ქარავანთაგან აკრეფილი ბაჟით ივსებოდა იმ დროინდელ სამეფოთა ხაზინა. ჩემს მიერ ჩამოყალიბებული თეორიისა და მიდგომის გასამყარებლად მოვიშველიებ ცნობილი ქართველი ისტორიკოსის პლატონ იოსელიანის მოსაზრებას, რომლის თანახმადაც ამალაგზე ციხესიმაგრე ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში უნდა აგებულიყო მეფე ფარნაჯომის ბრძანებით. ქართლის ცხოვრებაში ლეონტი მროველი ფარნაჯომს ასახელებს იბერიის სამეფოს რიგით მეოთხე მონარქად, ხოლო მისი მეფობისას ხდება როგორც სატახტო ქალაქის მცხეთის განახლება განმტკიცება, ასევე პარალელურად ქართლის ტერიტორიაზე მისი ბრძანებით მიმდინარეობს მთელ რიგ ქალაქთა და ციხეთა მშენებლობის პროცესები. სწორედ აქედან გამომდინარე მოისაზრებდა პლატონ იოსელიანი ფარნაჯომის მიერ აგებულ საფორტიფიკაციო ნაგებობათაგან ერთ-ერთად სურამის ციხესაც. რომ დავაჯამოთ სიუჟეტის მიმდინარეობისას ჩამოთვლილი ყველა ცნობა სურამის გარშემო, შემდეგნაირი სურათი ყალიბდება. აღმოსავლეთისა და დასავლეთის გასაყარზე, ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში, ძველი წელთაღრიცხვიდან მოყოლებული, ჩამოყალიბებულია ქალაქის ტიპის დასახლება, რომლის მნიშვნელობის ზრდაც პირდაპირ პროპორციულია მისივე სტრატეგიული მდებარეობისა. გამტარია ერთ-ერთი სერიოზული სავაჭრო გზისა. ამასთან ერთად მისი მოსახლენიც გაცხოველებული სახით ეწევიან აღებ-მიცემობის პროცესებს და იმისათვის, რომ ბოლომდე აკმაყოფილებდეს როგორც ანტიკური, ასევე ფეოდალური პერიოდის ქალაქის სტანდარტებს, აქვს ციხესიმაგრეც. ისმის კითხვა, ნუ თუ არ ყავს სურამს დაწინაურებული ოჯახი, რომელთა უშუალო პრეროგატივა იქნებოდა აქ მიმდინარე პროცესების მართვა და მისი როგორც დასახლების ბატონ-პატრონობა. დღემდე მოღწეულ საისტორიო წყაროთა სიმწირის გამო რთულია ასეთ პირთა ვინაობის ძებნა, როგორც ანტიკური პერიოდის, ასევე ადრეული შუა საუკუნეების სურამში. მაგრამ ჩვენს ხელთ არსებულ მემატიანეთა ჩანაწერებზე და ცნობებზე დაყრდნობით, ცნობილია ის ფეოდალური ოჯახი, რომელიც ასპარეზზე გამოდის განვითარებული შუა საუკუნეებისათვის. უფრო ზუსტად კი 1160-1161 წლისათვის.
მონარქიულ საქართველოში ძირითადად წარჩინებულ ოჯახთა გვარების წარმოშობა ხდებოდა სწორედ იმ ადგილთა მიხედვით, სადაც მათ მამული გააჩნდათ. მაგალითად, მესხეთის ფეოდალთა გვარებიდან ზუსტად ასე დაერქვათ თორის ერისთავებს თორელები, ჯაყის ციხის პატრონებს ჯაყელები, თმოგვის ციხე ქალაქის პატრონს თმოგველები და ამავე წესით ჩდება სურამში მისივე მემამულე სურამელთა ოჯახი. ქართველ ისტორიკოს ნოდარ შოშიაშვილს მიაჩნდა, რომ სურამელთა საგვარეულო წარმოადგენდა ქართლის ფეოდალების, კერძოდ კი ფავნელთა შთამომავალს. მიუხედავად ამ ვარაუდისა, რომელიც შესაძლოა სიმართლესაც კი შეესაბამებოდეს, მაინც რთულია ამ ორი ოჯახის ნათესაურ კავშირზე საუბარი. რამე თუ არ მოგვეპოვება ცნობები, რომელიც ამ მოსაზრებას გაამყარებს. პირველი სურამელი, რომელიც ისტორიულ წყაროებში მოიხსენიება, გახლავთ ბექა სურამელი, ვინც თანამედროვეა ერთიანი საქართველოს ბაგრატიონი მონარქისა გიორგი მესამის. საისტორიო სახის თხზულებაში, სახელწოდებით ისტორიანი და აზმანი შარავანდეთთანი კითხულობთ შემდეგს. მოუწოდა ამირახორსა მისსა სუმბატის ძესა ლიპარიც, ბექას სურამელსა, ქირქირს აბულეთის ძესა და სამათასთა თანამ ბძანებელმან, მუნცა ღიმილითა და სიცლითა მღალობელმან. ამ ნაწყვეტში აღწერილია მეფე გიორგის მიერ ლაშქრის შეკრება, რომელიც საჭირო გახდა იმ თურქ-სელჩუკთა მაჰმადიანურ კოალიციური ჯარის წინააღმდეგ გამოსაყვანად, რომელთა საქართველოში ლაშქრობის უმთავრეს მიზეზს გიორგი მესამის მიერ ანისის დაკავება წარმოადგენდა. ეს ბრძოლა ქართველთა გამარჯვებით დასრულდა, ხოლო ბექა სურამელს, როგორც ერთ-ერთ გამორჩეულ და ერთგულ ფეოდალს, მეფისგან ეწყალობა სოფელი სუელნეთი. შემდეგი წარმომადგენელი სურამელთა ოჯახისა, რომელიც წყაროებში კვლავ იხსენიება, გახლავთ ვაჟი, ზემოთხსენებული ბექასი რატის სურამელი. მისი პიროვნება ამოიკითხება სიგელში, რომელიც წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ შეწირულობის დოკუმენტს შიომღვიმის მონასტრისადმი შედგენილს კვლავ გიორგი მესამის მეფობისას მე-12 საუკუნის 70-იან წლებში. ყობალი რაიც რატის სურამელისგან შემოწირულია და მათ მიდამოთა. ამ სიგელის შექმნიდან დაახლოებით 2 წელიწადში ერთიან ფეოდალურ საქართველოში მთელ რიგ წარჩინებულ ოჯახთა მიერ იგეგმება შეთქმულება, რომლის მიზანია გიორგის ტახტიდან ჩამოგდება, ხოლო სანაცვლოდ გვირგვინი უნდა დაადგან მის ძმისშვილს დემნა უფლისულს. თანამედროვე სიტყვებით რომ ვთქვათ, გადატრიალებას, რომელიც მიმართულია მონარქის გადასაგდებად, მთავარსულის ჩამდგმელად ევლინება ორბელთა ოჯახი, რომელთა ტიტულატურაც ქართლის ერისთავს წარმოადგენდა. მოკლედ რომ გითხრათ, შეთქმულებმა არათუ სრული კრახი განიცადეს, არამედ ამ ამბავს შეეწირა ორბელთა ხელში მარიონეტად ქცეული დემნა უფლისულიც, რომელიც მასზე გამოტანილი მძიმე სასჯელის სისრულეში მოყვანის შემდეგ მალევე გარდაიცვალა. არც ორბელებს აცდათ მეფის რისხვა, მათი უმეტესობა ამოწყვიტეს. გადარჩა მხოლოდ მცირე ნაწილი, რომლებმაც თავი სასუმხეთში გადასვლით გადაერჩინეს. ქართლის ერისთავობა კი, რაც წინათ ორბელთა ხელში იყო, გადაეცა მეფის ერთგულ და ბრძოლებში გამოჩენილ რატის სურამელს. სწორედ რატიდან მოყოლებული იწოდებიან სურამელთა ფეოდალური ოჯახის თავკაცები ერისთავთ ერისთავებად. ასე ამგვარად 1172 წლიდან სურამელთა საგვარეულო იწყებს აღზევებას. ხდებიან ბატონ პატრონი ქართლისა, ხოლო უმთავრესი რეზიდენცია კი მათი, რა თქმა უნდა, სურამია. რატი გიორგის შემდგომ ერთგულად ემსახურებოდა მეფე თამარსაც. იგი უნდა გარდაცვლილიყო დაახლოებით მე-12 საუკუნის დასასრულსა და მე-13 საუკუნის დასაწყისისათვის. რამე თუ ამ პერიოდიდან წყაროები უკვე მის ძეს სულა სურამელს იხსენიებს. სულას ქართლის ერისთავობა და ბაგრატიონთა წინაშე სამსახური მოუწია როგორც თამარის, ასევე მისი ძის ლაშა გიორგის დროსაც. შემდგომი ღირსეული მემკვიდრე და წარმომადგენელი ამ ოჯახისა გახლავთ გრიგოლ სურამელი, რომელმაც არათუ მეფეთგან ბოძებული ერისთავობა შეუნახა საგვარეულოს, არამედ სამეფო კარზე სახურთუხუცესის თანამდებობაც დაიკავა. რუსუდან მეფის გარდაცვალების შემდეგ უმეფობის პერიოდშიც კი არ კარგავს პოზიციებს გრიგოლი და დამპყრობელ მონღოლთა მიერ დუმნებად დაყოფილ საქართველოში ერთ-ერთ დუმნის თავს წარმოადგენს. შეიძლება ითქვას, რომ მონღოლთა მიერ გაცემული მის გამგებლობაში მყოფი ტერიტორია იდენტური იყო წინათ ბაგრატიონ მეფეთა მიერ ბოძებული ქართლის საერისთავოს. მოგვიანებით გრიგოლ სურამელი შოთა კუფთან, ყვარყვარე ჯაყელთან და სხვა წარჩინებულებთან ერთად წარმოადგენს ერთ-ერთ ინიციატორს ლაშა გიორგის ძის დავითის მოძებნაში და ჩამოყვანაში რუმის სასულთნოდან, რომელიც შემდგომად მონღოლთა მიერ იწოდა დავით ულუდ და სამართავად გადაეცა აღმოსავლეთ საქართველო. აქვე საკმაოდ საინტერესოა ის გარემოებაც, რომ სანამ დავით ნარინი, შვილი რუსუდან მეფისა, ხოლო მამიდაშვილი დავით ულუსი იმყოფებოდა მონღოლთა ურდოში ყაენის კარზე, მასთან ერთად აქ არის გრიგოლის ძე ბეგა სურამელი, რომელიც მამის გარდაცვალების შემდგომ კვლავ უნარჩუნებს სურამელთა ოჯახს, ქართლის ერისთავობასა და მსახურთუხუცესობას, თანამედროვე სიტყვებით რომ გითხრათ, გახდათ დავით ნარინის უახლოესი მეგობარი. წარვიდა ნარინ დავით და თანაც არატანა მეფემან რუსუდან, მცირედ თანაზრდილნი მისნი.
ქართლის საერისთავის სურამელის გრიგოლის შვილი ბეგაი, გურკოლელელი მახუნჯაგის ძე და ამირეჯიბი ბეშქენ. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი მიხეილ ბახტაძე მისსავე წიგნში სურამელთა ფეოდალური საგვარეულო ბეგაზე საუბრისას ასახელებს მის 4 შვილს, აქედან 3-ს ვარს, ხოლო 1-ს ასულს ხუაშაკს. ვაჟებიდან ამოიკითხება ამადა, რომელიც გარკვეულ წყაროებში ჰამადას ან აჰმადას სახელითაც იხსენიება. რატი და მიქელი. ამ უკანასკნელთაგან უფროსი სწორედ ამადა უნდა ყოფილიყო, რადგან ბეგას შემდგომ ქართლის ერისთავობაცა და მსახურთო ხუცესობაც მის ხელში გადადის. მიხეილ ბახტაძე განიხილავს საკმაოდ საინტერესო მოცემულობას, რომელიც ამადა სურამელისა და დემეტრე თავდადებულის ძეს, შემდგომად ერთიან საქართველოს მეფედ კურთხეულ დავით მერვეს ეხება. მეცნიერი ვარაუდობს, რომ ამადა ერისთავი დავით მეფის უერთგულესი მებრძოლი უნდა ყოფილიყო. და ამის ერთ-ერთი გამოხატულება უნდა იყოს ისიც, რომ მეფემ შემდგომად ცოლად სურამელის ასული შეირთო. ამ ქორწინებიდან კი მათ უნდა შეძენოდათ გიორგი, რომელიც შემდგომში გახდა მეფე და იხსენიება გიორგი მე-6 მცირის სახელით. გიორგის მეურვედ ყავდა მისივე მოსახელე ბიძა, რომელიც შემდგომ მთელმა საქართველომ გაიცნო გიორგი მე-5 ბრწყინვალეს სახელით. ბაგრატიონი ბიძა-ძმიშვილის ურთიერთობა იმით დასრულდა, რომ საბოლოოდ გიორგი მცირე, ძე დავით მერვისა და შვილიშვილი ამადა სურამელისა არსად აღარ სჩანს და მის ნაცვლად ერთიანი საქართველოს მეფე ხდება გიორგი ბრწყინვალე. ამ უკანასკნელის გამეფებას კი უნდა შეწირულიყო საუკუნეთა განმავლობაში ქართლის ერისთავის პოზიციის დამკავებელი სურამელთა ოჯახიც. კიდევ უფრო ზუსტად რომ აგიხსნათ მიზეზი, რომელსაც შეეძლო ამადას ფეოდალური ოჯახის დაკნინება და პოზიციების გაუარესება, მოვახდენ ციტირებას მიხეილ ბახტაძის ზემოთ ხსენებული ნაშრომიდან, რომელიც შემდეგნაირად ჟღერს. 1318 წლისათვის გიორგი მე-5-მ ჩანს თავის კონკურენტი თავიდან მოიშორა. ამის ყველაზე თვალნათლივი მაჩვენებელია ჟამთა აღმწერელის სიჩუმე და გიორგი მე-6-ს უეცარი გაქრობა მისი თხზულებიდან. ცხადია, რომ თავის მომხრეებიც ეყოლებოდა, რომელთა შორის ჩვენი აზრით სურამელებიც უნდა ყოფილიყვნენ. ამადა სურამელი ხომ გიორგი მე-6 მცირის ბაბუა იყო. გიორგი მე-5 რა თქმა უნდა შეეცდებოდა გიორგი მე-6-ის მომხრეების თავიდან მოცილებას და საკუთარი პოზიციების განმტკიცებას. ასეთ ვითარებაში მიუღებელი იქნებოდა მისთვის მსახურთო ხუცესად და ქართლის ერისთავად სურამელთა საგვარეულოს წარმომადგენლების დატოვება. ალბათ სწორედ ამ დროს დაკარგეს სურამელებმა ერისთავობა და ცხადია მსახურთო ხუცესობაც. არ გგონია, რომ გიორგი მე-5-ს თავისი მოწინააღმდეგეებისათვის დაეტოვებინა ესოდენ მნიშვნელოვანი და გავლენიანი თანამდებობები. ფიქრობ, ჩემს მიერ თქვენთვის საკითხული ნაწყვეტი ბახტაძისეული ნაშრომიდან წარმოადგენს ყველაზე ლოგიკურ ახსნას იმისას, თუ რატომ აღარსად ხდება ხსენება მე-14 საუკუნის 20-იანი წლებიდან მოყოლებული სურამელთა ფეოდალურ საგვარეულოს რომელიმე წარმომადგენლისა. აქვე დავამატებ იმასაც, რომ არც ისაა გამორიცხული ამგვარი სარჩინებულნი მოყოლილიყვნენ იმ ფეოდალთა რიგებში, რომელნიც თავიანთი ურჩობისა და მონარქის მიმართ დაუმორჩილებლობის და გამო გაჟლეტილ იყვნენ გიორგი მე-5 ბრწყინვალედ წოდებულის მიერ. როგორი მსხვერპლისა და რომელი ფეოდალური ოჯახის დამცრობაც არ უნდა მოჰყოლოდა გიორგის მკაცრ ქმედებებს, მთლიანობაში ამ მონარქმა შესძლო მონღოლებისაგან წელში გატეხილი და გაოხრებული ქვეყანა ხელახლა აღედგინა, რომელიც საქართველოს გაბრწყინების ტოლფასი იყო. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ მე-14-მე-15 საუკუნეებში, არათუ ქართლში, არამედ მთელს სამეფოში ერისთავის ინსტიტუტი ნელ-ნელა სუსტდება, საბოლოოდ კი ქრება, ხოლო მის ადგილს იკავებს ეგრეთ წოდებული სათავადოები. გადავინაცვლოთ გვიან შუა საუკუნეებში და სანამ ამ ეპოქის სურამზე დავიწყებდეთ საუბარს, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მის საზღვრებთან არსებული პოლიტიკური ვითარება. მე-15 საუკუნის მიწურულისათვის შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს სავალალო მდგომარეობაშია. ცნება ერთიანობა ისია გამქრალი, როგორც არასდროს, რაც გამოიხატება იმაში, რომ ქვეყანა დაშლილია ქართლის, კახეთის, იმერეთის სამეფოებად, რამოდენიმე სამთავროდ და ამასთან ერთად ისტორიულ სამხრეთში კიდევ ცალკე მდგომ სამცხე საათაბაგოდ, იგივე მესხეთად. ქრისტიანი მეზობლებიდან, როგორც ბიზანტია, ასევე თამარის მეოხებით შექმნილი ტრაპიზონის იმპერიაც ორივე ოსმალთა მსხვერპლი ხდება. ხოლო დანაწევრებული და შინა პოლიტიკური არეულობებით გართულ საქართველოს ორი მხრიდან გარსახვევია ისეთი გიგანტი მუსლიმანური სამეფოები, როგორებიც იყვნენ ირანისა და ოსმალეთის იმპერიები. ამ ახალმა პოლიტიკურმა ვითარებამ ასევე თავდაყირა დააყენა ვაჭრობის სფეროც. მაგალითად, ოსმალებმა ბიზანტიის აღებით ჯერ ხელში ჩაიგდეს მასზე გამავალი სავაჭრო გზები, ხოლო შემდეგ გარკვეული პერიოდით საერთოდ დაკეტეს, რამაც ჩვენ შემთხვევაში ეკონომიკურ პროცესებში აქტიურად ჩართული ჩვენი ქვეყანა სრულად ვაკუუმში მოაქცია. როგორც სიუჟეტის დასაწყისში ვახსენე, სურამი, ალი,
გორი და თბილისი ქართლის მნიშვნელოვან ქალაქებს წარმოადგენდნენ, რომელთაგან განსაკუთრებით ალისა და სურამის სტატუსი პირდაპირ პროპორციული იყო მასზე გამავალი და მიმდინარე სავაჭრო პროცესებისა. შესაბამისად, ლოგიკურია, რომ ოსმალთაგან ევროპის მიმართულებით მიმავალი საქარავნო გზების დაკეტვით ალისა და სურამიც ჩამოცილდნენ საერთაშორისო ვაჭრობას და შესაბამისად დაიწყო მათი დამცრობაც. ამ ალაგის როგორც დასახლების დაკნინებას ასევე ხელს უწყობს ის გაუთავებელი ომებიც, რომელსაც ჩვენი ქვეყნის დასაკავებლად მართავდნენ ხან თურქები, ხან ყიზილბაშები. ხოლო სტრატეგიულ ადგილზე გაშენებული სურამი თავისი ციხე-სიმაგრითა და მოსახლეებით ძალაუნებურად ხდებოდა მონაწილე ამავის მომასწავლებელი პროცესებისა. მოსახლეობა რომ ვახსენე, უნდა ვიცოდეთ, რომ მათში გარდა ქართველებისა იგულისხმებიან სომხები და ებრაელები, რომლებიც აქ საუკუნეთა განმავლობაში იმყოფებოდნენ და ხდებოდნენ იმ ჭირისა თუ ლხინის თანაზიარნი, რაც აქ სუფევდა. ის მითი, რაც ხშირად არის გავრცელებული და ჟღერს ისე, რომ თითქოს და ებრაელები და სომხები მხოლოდღა ვაჭრობითა და ხელოსნობით იყვნენ დაკავებულნი და ისინი პრივილეგირებულ ფენას წარმოადგენდნენ შუა საუკუნეების საქართველოში და თავის მხრივ თავისუფალი იყვნენ სამხედრო ვალდებულებათაგან მტკნარ სისრუეს წარმოადგენს. მაგალითად, ფეოდალურ პერიოდში სურამში მაცხოვრებელი ამ ეთნოსის წარმომადგენლები ისეთივე ბატონის ყმებად მოიაზრებოდნენ, როგორადაც ქართველები, რაც ნიშნავს იმას, რომ ის ვალდებულებები გააჩნდათ თავადისა და სამეფოს წინაშე, როგორც ყველა სხვა დანარჩენს. განსხვავება ისტორიული სურამის ებრაელების და სომხებისა ქართველებთან მიმართებაში იყო მხოლოდ ის, რომ ისინი ჩვენს ხალხთან შედარებით უფრო მეტად ან ვაჭრობით იყვნენ დაკავებულნი, ან კიდევ ხელოსნობით. შესაბამისად, თავაც მის ხმობაში მყოფი ქართველი, რომელთა უმეტესობაც მიწათმოქმედებას ეწეოდა, ამ შრომის შედეგად მიღებული სარჩოთი უხდიდა. ხოლო აღებ მიცემობისა და ხელოსნობის მიმდევარ სომხებსაც და ებრაელებსაც ბატონის წინაშე სავალდებულო გადასახადად ფული ჰქონდათ შეწერილი. მივუბრუნდეთ კვლავ იმ პერიოდს, როდესაც ერთიანი საქართველო დაშლილია სამეფო სამთავროებად. კარს მოგდგომია ოსმალო ყიზილბაში, რომელნიც ორი მხრიდან ჯიჯგნიან ჩვენს ქვეყანას. დღემდე მოღწეულ საისტორიო სახის ცნობებში ასეთ გარემოებაში სურამი მოხსენიებულია თავდაპირველად 1527 წელს. ამ დროისათვის ქართლის მეფე ხდება ლუარსაბ პირველი, რომელსაც კანონიერი ტახტის დასაკავებლად დახმარება გაუწია იმერეთის მეფე ბაგრატმა. ამ ორ ბაგრატიონ მონარქს შორის იწყება მჭიდრო მოკავშირეობა. ლუარსაბი ცოლად ირთავს ბაგრატის ასულს, ხოლო მეორეს მხრივ იგი იმერეთის მეფეს გადასცემს ქართლის სამეფოს უკიდურეს დასავლეთ ნაწილს, რომელშიც შედის სურამი. ასე ამგვარად, მე-16 საუკუნის 20-იანი წლებისათვის სურამის ციხეში დგას იმერეთის ბაგრატიონთა დაქვემდებარებაში მყოფი გარნიზონი. ამ ამბიდან 27 წლის შემდეგ 1554 წელს ირანელები შაჰ-თამაზის მეთაურობით ლაშქრობენ ქართლში, რომლის მიზანიც ლუარსაბ მეფის დამორჩილებაა. ისინი ამარცხებენ ქართლის ბაგრატიონს, ასევე სხვა სიმაგრეებთან ერთად იკავებენ სურამის ციხესაც, სადაც ყიზილბაში მეომრები დგებიან. 1555 წელს კი ოსმალეთის და ირანის იმპერიების ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, რომელიც ამასიაში დადებული ზავით იქნა გამოხატული, ინაწილებენ საქართველოს. ირანის საკუთრებაში რჩება ქვეყნის აღმოსავლეთი, ხოლო დასავლეთი ოსმალეთის. მიუხედავად ასეთი მოცემულობისა, არც ლუარსაბი და არც მისი მემკვიდრე სვიმონი არ ურიგდებიან ყიზილბაშთა ბატონობას და როგორც კი შესაძლებლობა ეძლეოდათ, დროდადრო მაინც ანთავისუფლებდნენ ირანელ მეომართაგან დაკავებულ ციხეებს. შემდეგი გამოჩენა სურამისა ისტორიული სახის ჩანაწერებში უკავშირდება შაჰ აბასის პერიოდს. კერძოდ კი მის ლაშქრობას საქართველოში 1616-1617 წლებში. ამ დროისათვის შაჰის მთელი აგრესია მიმართული იყო როგორც კახეთის, ასევე ქართლის სამეფოსაკენ. აბასი მიზანმიმართულად ახდენდა ამ ორი სამეფოდან დიდი რაოდენობით ქართველთა ტყვედ წასხმას და ირანში გადასახლებას, რათა დაცლილი ქართული სოფლები თურქმანული მომთაბარე ტომებით შეევსო და ერთხელ და სამუდამოდ ექცია აქაურობა ირანის განუყოფელ ნაწილად. შაჰ აბასის მიერ 10,000-ობით ტყვედ წასხმულ ქართველთაგან 500 კაცი სურამისა და რუისის მაცხოვრებელნი ყოფილან. ქართველების მოძულე შაჰ აბასის გარდაცვალების შემდეგ, ვინაიდან და რადგანაც ქართლისა და კახეთიც კვლავ რჩებოდნენ ირანის მოხარკეთ, დამპყრობელთა გადაწყვეტილებით ქართლის ტახტს იკავებს ქართული წარმოშობის, მაგრამ სპარსულ ყაიდაზე აღზრდილი გამაჰმადიანებული ბაგრატიონი როსტომ ხანი. მიუხედავად იმისა, რომ იმ დროის ქართულ არისტოკრატიაში როსტომი ნერგავდა მაჰმადიანობასა და ყიზილბაშურ წესჩვეულებებს, იგი ზეწოლასა და დევნას არ ახორციელებდა დაბალი ფენის ქრისტიან მაცხოვრებლებზე. როსტომ ხანი ანახლებდა დამცრობილ ქალაქებს და ხელს უწყობდა ვაჭრობას. იმ დროის სურამთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ როსტომის ბრძანებით განახლებულ იქნა სურამის ციხე და მასში ჩაყენებულ ყიზილბაშ მეციხოვნეებს ნაბრძანები ჰქონდათ წესრიგის შენარჩუნება, რომელიც ხელს შეუწყობდა აქ ხელოსნობასა და ვაჭრობას. გარდა ამისა, როსტომს ჰყავდა ქართველი მეუღლე მარიამ დადიანი და ყურადსაღებია ის ფაქტი, რომ სამეგრელოს ოდიშის სამთავროდან გადმოყვანილ პატარძალს როსტომი სწორედ სურამში დახვედრია, რის შემდეგაც გადაუყვანია ტიფლისს.
გარდა ისტორიული ცნობებისა, ასევე საინტერესოა იმ უცხო ქვეყნიდან ჩამოსულ მოგზაურთა ჩანაწერები, რომლებიც სხვადასხვა პერიოდში სტუმრობდნენ სურამს. თავდაპირველად მოგახსენებთ ოსმალო მწერლისა და მოგზაურის ევლია ჩელების მიერ აღწერილ სურამს, რომელიც მე-17 საუკუნის 40-იან წლებში მოგზაურობდა საქართველოში. მოგზაური წერდა შემდეგს: გორის ციხეც ჩვენს მარჯვნივ გორაგზე მოსჩანდა. მასთან არ მივსულვართ. შორიდან დავათვალიერეთ. აქედან გზა განვაგრძეთ პირდაპირ და სურამის ციხესთან მივედით. თბილისის ხანის ბრძანებლობაში მყოფი გორაგზე მდგომი პატარა ციხეა, მაგრამ უაღრესად ძლიერი, მტკიცე სიმაგრეა, რომლის ბურჯები და კედლები ცას ებჯინება. მისი ამშენებელი ანუშირვანია, საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ციხეთაგანია. ცხოვრებთა უმრავლესობა ქართველები, გოგდოლაკები და სომხები არიან. ეს ცნობა ჩვენთვის კიდევ უფრო საინტერესო ხდება მასში ხსენებული რამოდენიმე სახელის და გამო. ერთი ეს გახლავთ ანუშირვანი, ხოლო მეორე გოგდოლაკი. მარტივი მისახვედრია, რომ ანუშირვანი პიროვნების სახელთან უნდა იყოს გაიგივებული, რომელსაც ევლია ჩელები საქართველოს უძველეს ციხეთაგან ერთ-ერთი სურამის სიმაგრის აღმშენებლად ასახელებს. თუ გადავხედავთ ისტორიას, ამ სახელით იხსენიება 511-579 წლებში მოღვაწე სასანიდური ირანის სახელოვანი მმართველი ხოსრო პირველი ანუშირვანა წოდებული. ანუშირვანი როგორც ტერმინი ქართულში სიტყვასიტყვით რომ გადმოვთარგმნოთ, ნიშნავს უკვდავ სულს. მიუხედავად იმისა, რომ ევლია ჩელები ქართულ უძველეს საფორტიფიკაციო ნაგებობათა რიცხვს მიაკუთვნებს სურამის ციხეს, საინტერესოა რატომ ასახელებს მას ჩვენი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში მოღვაწე ირანის შაჰინ შაჰის აღშენებულად. ერთი კია, იმ დროს სურამი შედის იბერიის ანუ ქართლის სამეფოს შემადგენლობაში, რომელზეც სასანიდთა ზეგავლენა ნამდვილად ვრცელდება. მეორე სიტყვა ჩელების ჩანაწერში რაც ყურადღებას იქცევს და არანაკლებ ბუნდოვანია, გახლავთ გოგდოლაკი. წინადადების შინაარსიდან გამომდინარე, ავტორი მას უნდა იყენებდეს რომელიმე ეთნიკური ჯგუფის ასახწერად, რომლებიც იმ დროის სურამში ცხოვრობენ სომხებთან და ქართველებთან ერთად. ასეთ ხალხს მხოლოდ ებრაელები წარმოადგენდნენ და თუ მათ გულისხმობს თურქი მოგზაური, საინტერესოა რატომ იხსენიებს ტერმინი გოგდოლაკით. შემდეგი ცნობა სურამის შესახებ ეკუთვნის ფრანგ მოგზაურს ჟან ბატისტ შარდენს, რომელიც მე-17 საუკუნის 70-იან წლებში სტუმრობდა საქართველოს. ამ შემთხვევაში ფრანგი ოსმალო მოგზაურთან შედარებით უფრო მწირ ინფორმაციას გვაწვდის სურამზე. იგი მას თბილისთან, გორთან და ალთან ერთად ასახელებს ქართლის ძირითად ქალაქთა შორის. მაგრამ შარდენი აქვე ამატებს იმასაც, რომ ამ დასახლებათაგან სურამი და ალი სხვებთან შედარებით უფრო დამწრობილია. სურამი უფრო დაბაა ვიდრე ქალაქი, ხოლო ალი კი პატარა სოფელია, წერდა ფრანგი მოგზაური. ეს ჩანაწერი გვაფიქრებინებს იმაზე, რომ ჟან შარდენს უნდა სცოდნოდა როგორც სურამის, ისევე ალის ერთდროს ქალაქად არსებობის შესახებ. და ამიტომაც მათ თავდაპირველად იხსენიებს 4 ძირითად ქალაქთა შორის, მაგრამ შემდგომ აკონკრეტებს, რომ იმჟამინდელი მდგომარეობით ერთი დაბამდე შემცირებულა, ხოლო მეორე სოფლადაა აქცეული. არის კიდევ ერთი ჩანაწერი, რომელიც განხორციელებულია საქართველოში მყოფი ეროვნებით გერმანელი მეცნიერისა და მოგზაურის იოჰან გულდენშტეტის მიერ მე-18 საუკუნის 70-იან წლებში შარდენის ვიზიტიდან თითქმის 1 საუკუნის შემდეგ. გულდენშტეტი არაერთხელ ახსენებს მის ჩანაწერებში სურამს სხვადასხვა კონტექსტში, მაგრამ არც ერთხელ არ საუბრობს მასზე, როგორც ქალაქის სტატუსის მქონე ადგილზე, რაც ხაზს უსმევს აქაურობის თითქმის სოფლის ტიპის დასახლებამდე დამცრობაზე. ყველაზე გავრცელებულ ქმედებად, რომლითაც დაკავებულნი არიან ამალაგზე მაცხოვრებელი ხალხი, წარმოადგენს ხორბლისა და ქერის გატანას მტკვრის მეშვეობით თბილისის მიმართულებით. იოჰან გულდენშტეტი წერს, რომ ტივები შეკრულია ფიჭვის მორთაგან და მათზე დატვირთულ დოულათის დაცლის შემდეგ, ასევე ტიფლის ქალაქში ხდება გაყიდვა იმ მორებისა, რომლებიც ტივის უმთავრეს ნაწილს წარმოადგენენ და მათი გასაღება ხდება სამშენებლო პროცესებისათვის საჭირო ხის მასალად. საბრალო ამელახვარი მტრისენით მოითხარაო. ააგო სურამის ციხე ცათამდი ნაიტანაო, გარს გალავანი შეავლო, კოშკები დაიტანაო. ხალხური ლექსი, რომელიც თქვენ ახლა მოისმინეთ, გვიყვება მე-18 საუკუნეში ქართლში მოღვაწე გამოჩენილ ფეოდალზე, ვინც გახლდათ საამილახვროს გამგებელი და გორის მოურავი გივი ანდუყაფარის ძე ამილახვარი. ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში აღწერილი ამილახვრის მიერ სურამის თავდაცვით ნაგებობის გამტკიცებაზე ზრუნვა გამოწვეული იყო 1752 წელს მის მიერ დაწყებული აჯანყებით ირანელთა წინააღმდეგ. აქვე მოკლედ უნდა ითქვას ისიც, რომ გივის აჯანყების მოტივს ძირითადად წარმოადგენდა ნადირ შაჰის მიერ ქართლზე შეწერილი მაღალი გადასახადები და ამავდროულად უმეფოდ დარჩენილ ქართლში კახეთის მეფის თეიმურაზ მეორის პოზიციების გამყარება. აჯანყებამ, რომელმაც თითქმის 3 წელს გასტანა, დასასრულ ფაზაში მთლიანად სურამში გადმოინაცვლა.
რამე თუ გივი ამილახვარი ზუსტად 5 თვის განმავლობაში ხელშეუხებლად იჯდა მის მიერ საგულდაგულოდ გამაგრებულ სურამის ციხეში. სურამში მიმდინარე მოვლენებზე საინტერესო ცნობებს გვაწვდის მე-18 საუკუნეში მოღვაწე ისტორიკოსი პაპუნა ორბელიანი, რომლის მიხედვითაც თავდაპირველად სურამის ციხისთვის ალყა შემოურტყამს უკვე ქართლის მეფედ კურთხეულ თეიმურაზ მეორეს. იყო დღე-დაღამსროლა და ყუმბარათა, რომ ეკომლისაგან ციხე აღარ ჩნდის. მაგრამ ციხის კედლები მტკიცედ მდგარა და მასში გამაგრებული ამილახვარი არც კი ფიქრობდა დანებებაზე. პაპუნა ორბელიანი იმასაც წერდა, რომ ირანის მართველი ნადირ შაჰი, რომელიც ჯერ კიდევ ქართლ-კახეთზე ბატონობდა, იმდენად ყოფილა გაკვირვებული სურამის კედლების სიმტკიცით, თავად სპარსეთიდან საქართველოში გამოუგზავნია მხატვარი, რათა მას პირადად ჰქონოდა წარმოდგენა სურამის ციხეზე. რამოდენიმე თვეში მისთვის მიურთმევიათ ქაღალდზე შესრულებული სიმაგრის მოდელი, რომლის შემხედვარე ნადირს გაუწია განკარგულება. მაგ ციხის ირგვლივ ისეთი გალავანი ააგეთ, რომ კაც გადასვლა არ შეეძლოს. გარსჯარი მიუყენეთ, ხოლო ეგ სანამდისინ იყოს, რომ თვითონ შემოიხვეწოს. უნდა გითხრათ, რომ არც ამ გეგმა მიმუშავა. დააჯანყებული ამილახვარი უვნებლად აგრძელებდა სურამის მტკიცე კედლებს მიღმა ცხოვრებას. ფიქრობ ქართლის თავადი აქტიურად იყენებდა იმ საიდუმლო გვირაბებს, რომელიც სიმაგრეში არაერთი იყო. და როგორი იზოლირებაც არ უნდა მოეხდინათ ნაგებობის გარე სამყაროსაგან, ამილახვრის დამქაშები ყოველთვის მოახერხებდნენ სურამის ციხის სურსათ სანოვაგით შევსებას. საბოლოოდ თეიმურაზ მეფესთან ერთად ციხის აღებაში მისი შვილი და კახთ-ბატონი ერეკლე მეორეც ჩაერთო და მამაშვილმა ერთობლივი ძალებით უფრო ინტენსიური გახადეს ციხეზე შეტევები და მოხდა ის, რასაც ორბელიანი შემდეგნაირად გადმოგცემს. მისცეს სურამის ციხეს ერთი ნაღმი და ვერა ავნორა. მისცეს მეორე ნაღმი და ციხის ნახევარი სულ დაანგრია. ბევრი სავნო მყოფთა ციხისათა. ასე ამგვარად, მხოლოდ დიდი აფეთქებით იქნა შესაძლებელი სურამის მტკიცე კედლების ჩამოშლა. დაიმსხვრა ციხის სიმტკიცე და გატყდა გივი ამილახვარიც. მან ამჯერად თავად გამოხატა ინიციატივა შერიგებაზე. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამილახვარი მოსალაპარაკებლად ითხოვდა შეხვედრას თეიმურაზის სოლთან და ერეკლეს დედასთან თამარ დედოფალთან. აქვე იმასაც გეტყვით, რომ თამარი აწ უკვე რუსეთის სამეფოში გადახვეწილი და წინათ ქართლის ბაგრატიონ გურგვინოსანის ვახტანგ მე-6-ის ქალიშვილი იყო. ხოლო გივი ამილახვარი უშუალოდ ვახტანგ მეფის ქვეშევრდომი ფეოდალი. ამას გარდა თამარს გივი ბავშვობიდან იცნობდა. ასე დამთავრდა აჯანყება, რომლის შემდეგაც სურამს და მის შემოგარენს მემატიანის ცნობით ის 3000-მდე გლეხი დაბრუნებია, რომელიც აქ 5 თვის განმავლობაში მიმდინარე საომარი პროცესებისას აყრილან. კახეთის ახალგაზრდა მეფე ერეკლემ, რომელმაც 1745 წელს თავისი თვალით იხილა სურამის ციხის სიმტკიცე და შეუვალობა, შემდგომად უბრძანებია ძველებურად აღდგენა სიმაგრისა. და იქიდან მოყოლებული, რაც მამის გარდაცვალებიდან გაერთიანებული ქართლისა და კახეთის სამეფოს მეფე შეიქმნა, მთელი სიცოცხლის განმავლობაში აქტიურად იყენებდა მას როგორც ერთ-ერთ დასაყრდენს ქვეყანაში ლეკების თარეში სასალაგმად. უკანასკნელი ბაგრატიონი ლომის, ერეკლეს გარდაცვალების შემდეგ სურამის ციხე ისევ ჩნდება წყაროებში. იგი აქტიურად ჩანს მის შთაომავალთა შორის გამართულ ბრძოლებში, როცა ძმათა ნაწილი განუდგა ტახტზე ასულ გიორგი მე-12-ს. ამავე ბატონიშვილთა მიერ რუსეთის წინააღმდეგ მოწყობილ აჯანყებებში, ხოლო მისი, როგორც სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ნაგებობის უკანასკნელ წლებში, აქ იდგა რუსეთის იმპერიის ჯარის ნაწილები. რადგანაც რუსეთის იმპერია ვახსენეთ, აქვე გეტყვით იმასაც, რომ მე-19 საუკუნისათვის, როდესაც ჩვენი ქვეყნის სამეფოებიცა და სამთავროებიც ერთმანეთის მიყოლებით ანექსირებულია და იმპერიის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს, სურამი კიდევ უფრო ცოცხლდება და სოფლიდან კვლავ თითქმის ქალაქამდე მისულ დაბის ტიპის დასახლებად გარდაიქმნება. რუსეთის იმპერიისეულ საარქივო დოკუმენტებში მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის მდგომარეობით აქ მაცხოვრებელი 80 კომლიდან 22 კომლი წარმოადგენდა რანგით მეორე გილდიის ვაჭარს, რომელთაგან 18 სომხური ეროვნების იყო, ხოლო 4 ებრაელი. ხოლო დანარჩენი 58 ოჯახიდან უმეტესნი დაფიქსირებულნი იყვნენ როგორც წვრილმანი ვაჭრობით დაკავებულნი. ასევე არქივში მოიძებნება ცნობა, რომელიც მჭედელთა და მეწაღეთა გარდა სურამში 25 მეპურეს, 7 მეფუნთუშეს, 4 მკერავს და 8 მღებავს ასახელებს. 1992 წელს დავიბადე სურამში და აქ ვიზრდებოდი 1999 წლამდე. იმ დროიდან მოყოლებული, რაც ჩემს გონებაში მეხსიერება გაჩნდა ორი რამ მახსოვს. პირველი რაც მახსენდება, უკავშირდება გაზაფხულის იმ პერიოდს, როდესაც ამაღლების დღესასწაული აღინიშნება. ეხლაც თვალწინ მიდგას, როგორ მივყავდი დედას, დეიდებთან ერთად, სურამის ერთ-ერთი დასახლების, გვერდისუბნის თავზე არსებულ მაღალ მთაზე მდგომ სალოცავში. მას ყველა კვართისას, ან კვართისის წმინდა გიორგის ამაღლების ტაძრის სახელით მოიხსენიებდა. მახსოვს პირველად, როგორ მიამბო დედამ თქმულება ამ სახელწოდებასთან დაკავშირებით. უძველესი გადმოცემის თანახმად,
რაც დღემდე ზეპირსიტყვიერის სახით არის შემონახული სურამის მაცხოვრებლებში, ჯვარზე გაკრული მაცხოვრის კვართი, რომელიც მცხეთელ ებრაელებს, ლონგინოს კარსნელს და ელიოს ხვდათწილად წამოუგზანებიათ საქართველოში. ხოლო მცხეთისაკენ მიმავალ გზაზე სწორედ ამ ადგილზე შეუსვენიათ და ქრისტეს კვართიც აქ დაუგზანებიათ. მას შემდეგ კი რაც საქართველოში ქრისტიანობა გავრცელებულა, იმ დროიდან მოყოლებული ამ ადგილზე სალოცავი აუგიათ. დარბაზული სტილის ერთნავიანი ტაძარი, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ნაკურთხია მაცხოვრის ამაღლების სახელზე. ხოლო მის სამხრეთით მართლაც ჩანს მიწაში სანახევროდ ჩაფლული ეკლესიის საძირკველი, რომელიც აქ მდგომი ადრეული პერიოდის ქართული ქრისტიანული ხუროთმოძღვრების ძეგლის კუთვნილება უნდა ყოფილიყო. მისი აღმოჩენა 2003 წელს ჩატარებული განწმენდითი სამუშაოების შედეგად მოხდა და იგი სწორედ კვართისას სახელით იხსენიება, რაც იმ თქმულებასთან არის დაკავშირებული, რომელიც ზევით მოგახსენეთ. მეორე ემოცია, რაც ბავშვობიდან მომყვება, უკავშირდება სურამის ციხეს, რომელიც ჩემი სახლის ეზოდან პირდაპირ მოსჩანს. ვერ დავითვლი, რამდენჯერ გავშტერებულ ვარ მისი საუკუნოვანი კედლების შემხედვარე. სანამ მასზე ასვლის ბედნიერება მეღირსებოდა, პირველი ლეგენდა მოვისმინე, რომლის მიხედვითაც მისი ძლიერების და დღემდე მედგრად დგომის საიდუმლო დასავლეთ კედელში ჩაყოლებული დედის ერთა ჭაბუკი ზურაბია. არავინ იცის, რამდენად სიმართლესთან ახლოსაა ეს ლეგენდა, მაგრამ არსებობს ერთი გამოთქმა. ადამიანი ბრძენიც რომ იყოს, ისეც ვერაფერს მოიგონებს, რაც არ ყოფილა. რომ ყველაფერი, რაც ადამიანისგან თქმულა ან დაწერილა, სინამდვილეა. პირადად ჩემთვის ზურაბი სიმბოლოა იმ ქართველი ჭაბუკებისა, რომლების უხსოვარი დროიდან დღემდე, თაობიდან თაობამდე ეწირებოდნენ ჩვენს მიწის დაცვასა და შენარჩუნებას. ყველა ქართველი ვალდებულია იაზრებდეს, რომ თითოეულ ნაბიჯს, რომელსაც ის დგამს მშობლიურ მიწაზე, გაჟღენთილია თავდადებულ ვაჟკაცთა სისხლით. უდიდესი იყო ხარკი, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადაიხადა არსებობის მანძილზე. ბევრი ზურაბივით ჭაბუკი ჩავაყოლეთ ერთიანი სამშობლოს ციხის კედლებში, რომ სახელმწიფოებრიობა, იდენტობა და სჯული შემოგვენახა. მაგრამ თუ შეიძლება ამ წუთის სოფელში რაიმეს მარადიული და დიდებული ეწოდოს, მაშინ ეს სხვა არაფერია, თუ არა ასეთ ხალხთა თავდადება. ასე ამგვარად დღევანდელი სერია დასრულდა. ვისაც მოგწონთ ჩემს მიერ შემოთავაზებული ისტორიული სახის სიუჟეტები, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და დაელოდეთ მომდევნო ახალ სერიებს, როგორც ქართლზე, ასევე მესხეთზე. დროებით!